Урtulesi операция индоели екимеби შესრულებით ქირურგებმა ქალის ორგანიზმიდან ნაყოფია მოიღეს რომელსაც ის მუცლით 36 წლის განმავლობაში ატარებდა. ეს შემთხვევა ითვლება ყველაზე გრძელვადიან საშვილოსნოს გარე ორსულობად მსოფლიოში. 60 წლის ქალბატონი 24 წლის ასაკში დაორსულდა ცენტრალურ ინდოეთში სოფლად მცხოვრებ ქალბატონს ოპერაციის შეეშინდა და ანომალიურად განვითარებული ნაყოფი წლების განმავლობაში მუცლით ატარა. როდესაც ის ქალაქის საავადმყოფოში მუცლის ტკივილის ჩივილით ექიმებს კიბოს შემთხვევა ეგონათ, თუმცა როგორც აღმოჩნდა, ინდოელი ქალბატონი 1978 წლიდან ორსულად არის. მედიკოსებმა მისი ორგანიზმიდან ჩონჩხის ნაწილები ამოიღეს.